პირველი რა ქთემა გვაქვს? პარლამენტის ჩხუბი. პარლამენტის ჩხუბი. აი, ამდენს ვლაპარაკობდი ამ პარლამენტის ჩხუბზე, რომ ფაქტია, რომ ეხა არ არის ლამაზი საყურებელი და ცუდი რაღაცა მოხდა ეხა რა. ამაზე მაღლა უნდა დადგეს ეხა მე მგონი საქართველოს პარლამენტი რა. და თავი შეკავებები გვმართებს ეხა რა თქმა უნდა, მაგრამ ქონდა მე ესეთი იდეა რა, რომ არ ყოფილიყო ჩხუბი და უშუალოდ სხვა ფორმებით გამოგვეხატა ეს ამბავი, მაგრამ ნუ ჯერჯერობით არ ხერხდება. არ არის მარტივი, იცი როგორ გამოყავ ხარწყობილებიდან და იცი როგორ რაღაცებს გიკეთებენ იქ, ანუ მანიპულირებენ ძალიან ჩვეულებრივად ჩვენს ნერვებზე თამაშობენ. აი, ვიცი, გასაგებია, ხო, გასაგებია ეხა რომ რაღაც მომენტში თავს ვერ იკავებ რა გასაგებია. პარლამენტს დაანებთ, პარლამენტში ხო უარესი გამოწვრთნილი ტიპები, ხა მარიამ მეყანტიშვილიც კი რო გიდგას წინ და ინტრიგნობს. არის მომენტი რომ ვერ შეიკავებ თავს რა ადამიანი და ეხა იქ შიგნით მარიამ მეყანტიშვილი პატარა სისინაა და იქ შიგნით არიან აი როგორ სპეციალურად გადამზადებული ეგეთი ტიპები, იცი რომ წყობილებიდან გამოგიყვანონ რაღაც ძალადობას არავინ არ უამართლებთ, მაგრამ ის წყობილებიდან მართლა გამოიყვანეს რა. ეს იყო წყობილებიდან გამოყვანა ადამიანი სპეციალურად შეგნებულად, რომ აი ეს სურათი და ისე გათამაშებულიყო ეთერებში რაც მოხდა რა. იმიტომ რომ აღარ მართავენ აბსოლუტურად პოლიტიკურ პროცესებს რა. ხო, მაგრამ რაღაცა ჩვენც უფრო ინტელექტუალურად უნდა მოვეკიდოთ ამ საქმეს და სხვანაირად უნდა შევხედოთ და მოდი ჯერ ვნახოთ სხვა პარლამენტებში რა ხდება რა და მერე შევობრუნდეთ ისევ და განსხვავებული არ მომხდარა ჩვენ. განსხვავებული არაფერი არ მომხდარა, ხო. აბა გავუშვეთ შეიძლება რა. Tensions boiled over in Ukraine's parliament on Thursday, when opposition lawmakers attempted demonstrations. These kinds of bloody scrums are all too common in Ukraine's rough-and-tumble parliament. The case was opened against former Prime Minister Yulia Tymoshenko. And earlier in 2010, opposition lawmakers threw eggs and smoke bombs along with punches during a debate to extend the Russian Navy's lease on a Ukrainian port. ხო, ნუ აი ესეთი რაღაცეები ხდება, კი, ყველგან მთელ მსოფლიოში ხდება, რა თქმა უნდა, მაგრამ მე მგონი ჩვენ მაინც როგორც დღეს ყველაზე მაღლა ვდგავართ და არ არის ჩვენ ქვეყანაში და არ ხდება ის, რაც სხვაგან სხვა მსოფლიოში ხდება, ასევე მაღლა უნდა დავდგეთ ამ სიტუაციაში და ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში, რომ სხვაგან თუ ხდება ცუდი, ჩვენთან არ მოხდეს ეს ცუდი რა. ხო, კარგი და მე საერთოდ ბოლო ორი გადაცემაა, ხო, რაღაც სხვა ფორმები შეიძლება მოვიგოდოთ, ხო? აი ხა მაგალითად, რა ვიცი, ლაშას ჩვენ ლაშიკო ტალახაძეს დათვივით კეთილს და საყვარელ ადამიანს შეიძლება სხვა ფორმები გამოეყენებინა. აი სხვა აბსოლუტურად სხვა ფორმები გამოეყენებინა და ეს იქნებოდა ძალიან კარგი. ეს ხალხის მაყურებელიც ვიხალისებდით და პარლამენტშიც ეს ყველაფერი კარგად იქნებოდა. სიყვარულში და კეთილდღეობაში გავაშუქებდით ამ ყველაფერს. აი ხო შეიძლება. აი მაგალითად ესე, აი რა მოხდებოდა, მაგალითად სხვანაირი ფორმა რო ყოფილიყო. აი თუ შეიძლება რა. გავუშვით. მოიცა, არა. რუჭკებს არენდო, ლაშა, რუჭკებს. გადმოვარდები შეჩებანა და გეგები დე როჭი მეგეთქვი. ჩემე ეკიდები კისრით. ჩამოდი დაბლა. მადა რა გინდა, რა მაგიყვანა შეჩემა. გადაეკიდები გლახათა. აი შენი დედა. ლაშა, ძალიან გაუთამამდე ლაშა. ოიმე, როგორი თამამია. ო, აიწყვიტა, მიდი მოზვერო. დასანახაობრივი იქნება და ხვდები. არ იქნება ძალიან მაგარი იქნება. მოწყვეტით აიღებს. ლაშა, რუჭკებში რო კიდეს. ძალიან არ გაუთამამდე ლაშა. რუჭკებს არენდო. ძალიან მაგარია. აი რა კარგი იქნებოდა და როგორ გავხალისდებოდით ჩვენც რა. ლაშა ძალიან გთქო რა. ამიწიე ეგ ხალხი მადრო არიან რა, გახარიას ოპოზიციონერები. აი ეს თითი შეგიძლია ორ-ორი კაცი აწიო ერთად, იმიტომ რომ ეს შალო ძალიან იოლად აწიე. ძალიან იოლად აწიე ლაშა. აი მაგარია.